Camarciuba, teleradio companie Obiectivi, Spirda Piretirșia, Interactivi, mi-au jurnalist Ilie Ceacibaia, da adresul zgubi am gadat semas, tkuen, tkuen smahure blebs da radio smene lepše, gahseneb tromam droida, nu ko ce gizliat acripot studiist telefonis numeri, huti huti švidi, otchmut starva, ormut stat hutmeti, otchmut starva, da da gui kau širdet, Spirda Piretirșia, tkuen ișe pasebe bit, tkuen შემოთავაზები ვით გამოსავლის თვალსაზრისით იმ კრიზისული მდგომარეობიდან რაც ქვეყანაში გვაქვს ძალიან მარტივი იქნება ჩვენი შეკითხვა და პასუხიც ბუნებრივია რთული მაგრამ აგრეთვე საინტერესო თქვენი აზრით როგორ უნდა დაძლიოს ქვეყანა პოლიტიკური კრიზისი ამ შეკითხვას ვსვამთ გადაცემაში დღეს ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ არც ერთი პოლიტიკური პარტია რომელმაც ოპოზიციური მხრიდან მიიღო მონაწილეობა, არ აღიარებს არჩევნების შედეგებს, ისინი ხელახალ სამართლიან არჩევნებს მოითხოვენ, ხელისუფლება კი ფიქრობს, რომ არჩევნებმა მშვიდობიან რეჟიმში ჩაიარა, მშვიდად, სერიოზული დარღვევების გარეშე და არ არსებობს არანაირი პრობლემა ამ კუთხით, ისინი მეტსაც გეტყვით ემზადებიან პარლამენტის პირველი სხდომის მოსაწვევა და ამ ფონზე კი თბილისის ქუჩებში არ წყდება პროტესტი, თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ვხედავთ Să protestu acțiile, să aflăm cu el persistit de emetă, rom, rua, europoli, cuehnis, politicosta, delegație ce am avut de sa cartueloși, am delegație ce au avut prezident, tanda opoziției, etnațil, tan șehodre, bigamartes, da, bolos. Gair Guarom, ისინი დღეს საღამოშვიცაცე თბილისში საპროტესტო აქციაში მიიღებენ მონაწილეობას. Პირადად ჩემი აზრით, არც თუ ისე სასიამოვნო პრაქტიკაა, როდესაც უცხო ქვეყნის მოქალაქეები, განსაკუთრებით კი ოფიციალური პირები, აქციებს აწყობენ ან აქციებში მონაწილეობენ სხვა ქვეყანაში და ეს უპატივცემულობად მიმაჩნია პირადად მე, თუმცა ყოველთვის უფრო გამოცდილი ქვეყნების შეფასებები და აზრები გარკვეულწილად საინტერესოა. Da, ისინი ამრჩევებს ხშირად დაჟღერებენ კიდევაც, მაგრამ ცოტაოდენი, ცოტა მეტის მეტია ალბათ ის, რომ მათ აქციებში მიიღონ მონაწილეობა. Თქვენი აზრით, როგორ უნდა დაძლიოს ქვეყანა პოლიტიკური კრიზისი, ეს იქნება დღეს ჩვენი კითხვა. Პირველი ზარია ეთერში, გამარჯობა, გისმენთ ყურადღებით. დაიწყეთ საუბარი. Vem și dobebit zaris autors, tavari motxovna chveni ertadert ktkhovt mkholod rogorc eterši darekavt, mašinve gamourtet televizors khma bolomde, an radio mimgebs, an kompyuters, ar vitsi sad gvadevnebt tvals, chven mtel sakartveloshi qvela sikhshireze mauzqeblobt, qvelgan aris chveni mauzqebloba khelmisatsvdomi. Tu ki tken televizors khmas ar gamourtavt da aset formatshi dagvikavshirdebit, chven ubralot gaktishavt, sva gza ubralot agar kvcheba, imitom rom bevri adamiani rekavs da ar gvinda khazi davakavot asse da shevknet kharvezebi. Gamarjoba, gismend. Gamarjoba. Mogesalmo. Ça mochidobisa. Dih. Ai khla Ramidan mi am crezut că da de va rog să îi dreba. Tieh. Ai la una moște, sta ca să roșie una sata des, o da și de aici. Ai tari te bi mosmot, miliardele bi, milioanele bi o mosmot tara, mere cu șele va cu la feri. La un contract, am de ni miliardele, am de ni tari te, am de ni ce moște sta ca să roșie. Tari te și ele ți-a mereu copilă da. Ai gali cu nici da de va. O da, fi medicieni, cam o și o ce să mă. Ca o da, mi-e dat de la medicieni, Ilia Lena Svali, ai loc de ba. Ai straga heuli, pazeri zbotul romanda. E un amos tot magedan. Ai, ai satra, ai satra. Casa Gebia, Casa Gebia. Didi madloba tkuen zaristvis, 27 წელი და მაშინ განვითარებული მოვლენები იმდენად დიდი სისასტიკე იყო, რომ ყველაზე მიუღებელი პერსონისთვისაც კი ვერ ვისურვებდი ამ გზის გამოვლას და ამ ყველაფერს. Თუმცა ფაქტია, რომ ეს პოლიტიკური და ბიზნეს ელიტა, რომელიც ამ ქვეყანას სისხლს წოვს, თვითონ დიდრდებიან და ხალხი ღარიბდება, ნამდვილად მოსაშორებელია პოლიტიკური თუ ბიზნეს სექტორიდან. Და სამართლიანობა უნდა იყოს ყველგან და ყველაფერში. Ზარია ეთერში, გისმენთ. Ჰალო. მოგესალმებით. Კიკი, გისმენთ, ყურადღებით, დაიწყეთ. Ამ ქვეყანაში, სანამ რუსი ჩამოვა, რუსი გერმანელი გაცხოვებული.
Ruti, Ruti. Dieh. Ho, scuate și oris Ruti, ce am o sulia, ugue, tvilișia. Albat, pro, Catherine, abidje, bitsunda, ihos, helisuple, bism, hriden. Ravit, ia, ce ai șignit, si ishos, guihshobenda, patriotul zaleps, ce agravenda, ar ce ne bis, ședegeps, uhalbebem, patriotul zaleps, da. Gulis, cum am dit, patriotul gaertia nebasta, cu el n-ai rad guavitrobenda, ehles, ruti, sa zvoarze, riti, vermoa, herhesro, ar ce mu eșuatan. Rahat, da, coliba și e knatmistui, arvit, da, sau letistui, argi gogoe, bide, bice, bire, ne știu, ni heli supleo, mă gram, ce-i șignit, si schos cu išroben. Da, ak șignit la paracobendrum, da, sau leti arguindao, da, ik da, sau leti cea din de la paracobend, rogorara, oguindao, zalian cargado. Eso, it cu ebie, no, ce-i nim trebuie, ro, am bobent, it costa sau leti arguindao. Zaria eter și gismet. Moge salme bit. Kamar džuba. Iki rar, no. Mări care vin cu ceva. Iki rar, no. Nu s-a scos, nu s-a zis, no. Ai, hai să fie un plac, mocna, mocna, ani, ca ce nu fi ca n-are buho. Romeni s-au robara, știu, no? S-au robit anulat, la scolă, știu, s-a zis, că vi se plăcută, un pe des dată. O, nu știu, și cu asta, dar ce bat gândi ase. Ce bat la zis, nu o revuri. Nu s-a zis, mă gram. Vine, ce ceva, Rasia, tu vii de la ce? Mocatova, vii de la ce? Vinaria, ne staționare, vii de la ce? Saperi, te vii de la ce? Ridiaria, da, tu vii de la ce? Ridiaria. Rauda, ce vii de la Mocatova, vii de la ce? Rauda, ce vii de la ce? Rauda, ce vii de la ce? Rauda, tu vii de la ce? Rauda, ce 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 Vedi mă bun. Arsebuli politicuri crizisi, da, martlat sahezea, es crizisi, ce-i hedav, trom, arcerti partia opozițiuri, ședegeps arahiareps arcevnebisa, holot heli supleba arahiareps, practiculat ședegeps, practiculat agretue, ce-i nah, hedav, trom, șesadzlebloba arsebops, trom, ertpartiuli parlamenti mi mihot, da, es nam dula dararis, džansahi, hom, ki, șeidzleba, armofcun se hlaik opoziții se vroi, magram, Da, ase țaris, vin aris musaconi, sajtar aris musaconi, când s-a cutrebit i sotri partia, magram. Nirți partiul i parlamenti țar aris musaconi. Da, ar ce unebi sa martlina dar aris ceatarebuli, am azeț modit si martleu tkuat. Rat da im sahura, patriotul mazaleb, ma es hmebi, țartmeulia, mitacebulia. Kamar džuba, gisment. Kamar džuba, tilia. Moge salme bit. Ne moșmele mașut ca și ori ahal gazda la paracom dar cam ca de mogole va ikneba rat maga ahal gazdeț mouă to meeting zeta zanem sabtkhia da tot gaapkhilo tra tih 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 khmertma ashoros sakartvelos asoti ubedureba albat tavad aktsiis organizatorebmats tavad khelisuflebamats didi iquratgeba unda gamoichinos autsileblat Arcerti Adamianis, ჯამრთელობა არ ღირს არაფრად. Და დასაფასებელია ის, რომ აქამდე ყველა აქცია მეტნაკლებად შეიძლება ითქვას, რომ უსისხლოდ მიმდინარეობს და ეს კარგია, რა თქმა უნდა. Რაში ხედავთ გამოსავალს? Ეს არის ჩვენი თემა. Გისმენთ? Მოგესალმებით, ბატონო ილია. Მოგესალმებით, გამარჯობა. Გამოსავალი უპირველეს ყოვლისა, სადაც მოაზროვნე ხალხის ერთობა. Mă vreau să-i spun, ce deva, ropi da pe detașii, arăeți
მაყურებელი ამ პუსმენელი შემოვიდა და თქვა, რომ მე ხმა მივეცი მშვიდობას. გეგონება პატრიოტ ალიანსი და მასში გაერთიანებული პარტიები და ორგანიზაციები ომის აგიტაცია პროპაგანდას ეწევიან. როგორ შეიძლება ასეთი ამ? ბატონო ელია, ეს ხელგეწიფებათ ახლა აი ბევრი გამოდიან ლიდერები და ასე შემდეგ, რომ დახოჩი აუხსნათ. მსმენელი იქნება თუ მაყურებელი, რომ ხდება გადაბარება. ანუ თუ დაინიშნა მომავალი არჩევნები და ის მოხდა რაც ამ წინა არჩევნებზე მოხდა და შევიდა ეს ორი პარტია, გიჩი და ეგენი არის ნაცვლეთები ნაციონალური პარტიის და მე მაინც ამჯერად როგენი არ შევლე. ვერთმაქნას დაინიშნოს ხელახალი არჩევნები და ყველაფერი ხალხისა და ქვეყნის სასწრაფო წარიმართოს, მაგრამ როგორც თავიდან შეცვლიდნენ, როგორც შეერიგლები წყლის ფარაში, ისე შეცვლიდებიან ეგენი პარლამენტში. ხო ხედავთ, რასახეები აქ რეჟს ლაპარაკობენ, კიდა ელისაშვილი, მუშინ კაიკაციკო, ფულის. სხვათაშორის ელისაშვილი ამ მოცემულობით რაც შედეგებიც გამოქვეყნდა, ვერ შედის პარლამენტში ისე ცნობისთვის. პირადად თვითონ ვერ შედის, მეოცე იყო სიაში და 20 კაცი ვერ შეყავს ლელოს. ძალიან კარგი, თადუკეთესი, თადუკეთესი. ხო და ადგებიან ახლა ეს ორი პარტია, რომლებიც სიტყვაზე მეტად დაიპაროს, რაც მოხდა ახლა ის მოხდა შემდეგ არჩევნებში. და გადააბარებენ საკონტროლო პაკეტს, მიცემენ ნაწევს და მაგათ თუ გონიათ მაგსაც უდავებს, ამას გააკეთებენ. ასეთ შემთხვევაში ქვეყანა გაეხმარება ცეცხლის აღსრულს და დაინტერესებს ამერიკას, დაქვემდებარებულ პოლა ევროპას. საქართველო დაიქცევა, დაინგრევა, ხალხი დაიყოცება და უპირველესი ყოვლისა კიდე სიცხვილია. გიჩმა თუ რაქויა იმას ამდენი ხმები მიიღო. ახალგაზრდებო, საჩოდავი დღეში ვარდებით, ახალგაზრდებო, საჩოდავი დღეში თქვენ რომ გაგდებით ერთი 20 წელი რომ მოგემატება ზღვეთა 40 და 100 კაცი გაძოცხლოთ. აი მაგ ნარკოტიკებს მიძანებიდან გამომდინარე აღარაფრა და არივარგებთ. საჩოდაობა იქნება უნდა დატანჯო თქვენი თავი და თქვენი ახლობლები. ამიტომ შეძლებს და გვარად ხედავს გროვებია გარედან. იარა ტოპს აღარ იყენებენ, ტყვიას აღარ ისვიან. ტყვიაზე უარესია ნარკოტიკები, რაშიც გაგახვიეს ისე როგორც აბლაბუდაში საცოდავი მწერები არიან გახვეულები. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. აქვე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ ქართულმა ოცნებამ თავის აგიტატორებს მისცა დავალება, რომ ობიექტივის ეთერში დარეკონ და შემდეგი სიტყვები თქვან, შემდეგი წინადადება. დაზუსტებით ვიცით ეს და დაზუსტებით გვაქვს ეს ინფორმაცია, სწორედ ქართული ოცნებიდან მოგვაწოდეს ეს სანდოპირებმა, ვინც არეთანხმება ამ ყველაფერს, რომ ობიექტივის ეთერში გამუდმებით უნდა ილაპარაკონ, რომ კი იცით რა, მე თქვენი მხარდამჭერი ვიყავი, მაგრამ ხმა ქართულ ოცნებას მივეცი. აი ეს პროპაგანდა რომ შეერდეს ამ ეთერში და ასეთი ზარები შემოდიოდნენ, დავალებაა გაცემული ქართული ოცნების მიერ აგიტატორების მიმართ. ამ ყველაფერმა მე გამახსენა სხვა დრო, სხვათაშორის, როდესაც პატრიოტთა ალიანსი ხალხმრავალ აქციებს მართავდა და მაშინ თავარი მოთხოვნა იყო პრემიერ-მინისტრების გადადგომა, კვირიკაშვილის წინააღმდეგ იყო ეს აქციები, ხელისუფლების საწინააღმდეგო აქციები იყო ყოველ შემთხვევაში ეს და ობიექტივის ეთერში მაშინ გვერეკავდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ ისაო, ჩვენო თქვენი მხარდამჭერი არა ვართ, მაგრამ მაინც დავდივართო თქვენს აქციებზეო და ამიტომ ვერ მიიღეთ არჩევნებში მაღალი შედეგიო. ეი ამ პროპაგანდას მაშინ აწარმოებდა ქართული ოცნება. დღეს შეცვლილი აქვს სხვა. როგორ ადამიანები დადიოდნენ ანტისამთავრობო აქციებზე, არ იყვნენ პატრიოტთა ალიანსის მომხრე და ქართულ ოცნებას აძლევდნენ ხმას, მაგრამ მაინც მოდიოდნენ აქციებზე. Ну, ეს პროპაგანდა, ეს პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც თავისი აგიტატორების მეშვეობით აქვს ამუშავებული ქართულ ოცნებას, ცდელობაა იმის, რომ დაგაჯერონ, რომ შენ იცი რა, არაფერს არ წარმოადგენ, არავინ არ ახარ, დაბალი რეიტინგი გაქვს და ხალხმა ხმა არ მოგცა და ასე შემდეგ. რაც დიდი ტყუილია, ასე რომ არ გატყდეთ ჩემო მეგობრებო, ამ პროპაგანდას არ დაუჯეროთ, მე მხარდამჭერებს ვიმართავ ახლა ობიექტივის გუნდისა. არ გატყდეთ და ამ პროპაგანდას არ დაუჯეროთ. ეს არის ქართული ოცნების მხრიდან შემოგზავნილი ხალხის სიტყვები სწორედაც, რომ ზარია ეთერში, გისმენთ. გისმენთ? კარგით, ვემშვიდობებით ავტორს.
Rogorski, Samhuani, Mogesalme, Batk, Tholt, Mașinu, da, Itzhet, Saubari. Da, televizor, Skamu, Urtet, Hmas. Vașem, Tholt, Ubralut, Moguice, Ustagem, Švidobut. Da, Kuentuisac, da, Karguli, Drua, Ubralut, da, Čvenima, Ureblebi, Stuisac, Vincrekaus, da, Vera Herheps, Holme, Šemos, Vlasim, Domrom, Hazik, Adat, Virtulia. Huti, Huti, Švidi, Othmot, Starva, Ormot, Stathut, Meti, Othmot, Starva, Kueni, Azret, Rogor, Unda, Dadzlius, Kuehanam, Politikuri, Krizisi, Rad, Sahezea. Sfateșoris, tu țarsul gamuțtile vas gadau hedaut. Hoela heli supleba, vinț, ahal gazrdoba stau piri spirta, da ahal gazrdoba gada intera. Da agretu, hoela heli supleba, vinț, tpili și arcevne bica ago, am teli manipulația bismi uhedeva, drac muacos, tpili și mainț damarț, da cartul iot suneva, hoela raionș. Titchan su egard zleps holme, titchan su egard cerdeba holme, ja se tim taurobe, da se ti heli supleba. De sahura trebuie unde e, o să-i scartul iot nebistuis. Čalis pasia, o elas situas, o elas natkuam, o gamodien, dresta, amasla paragobe. Arak, halhis azrs. O elas azrs. Politico sebis azrs. Čalis pasi. Marto, dinara zis pasia, pam situas aks, o kros pasi, da dana čenis o elas čalis pasia aks. Nu tu arda igal ne namaz, am realubis da mahinjebit. An sul sva realuba și tsovroben tavad da, a guadjebe, džesjerat nam duila desrom, koela perikar gadaris. An guadjereben da guadkuoben. Zari, a gamarčuba. Gamarčubat. Noge salme bit. Čemi azrit, es ocineba aris mafia. Aici ne aram bobede, șilia tarba tam ocinebiș, da, mi to aram obetual. Aris mafia. Putinis mafia magi. Tie. Tidi madloba tkuens arestvis, khvatashoris me am azrs ar viziareb, rom Putinis mafia kartuli otsneba, agretve imas ar viziareb, rom archevnebi rusuli spetsoperatsiis parglebshi gaqalbda. Saertud ar aris saqiro ruseti, ager tviton ari ambatono da tviton gaaketes qvelaperi kartulma otsnebam. Tavianti miliardelebi tsqavts da milionerebits da tviton tavian sasargeblot Muachtine se manipulația bida ara ruseti sa sargeblote, ce mi pira de azria. Zaria, gismend. Ilia Gamacela. Moge salma bit kalbatonu. Ai ce tu trași ma fene te hla ce Rași hedaut, gamu sa vals, kwehana și arse boli politicuri crizi si da sa zlevat. Kargit, Ilia. Ne, pata da vă guarda, s-a mă zgada ce ne buli, va za ave ori omit gamu mi uri, da za le-am beori acție, vici da ravi, da za nakte uri, za uri, za. Ilia, rexi. Rama interesez. Ai raha unda, zici era ce devian. Me mai interesez să fiți cum are și doba. Ar mai interesez să fie arapete sa e tot. Ani sa halga doba e la vinci drana. Azi are ian sa e tot raunda. Ai ne mai interesez să la ori ce mai azi rita dat. Ho, cam ce va lua da, o geahuri tradiție. Da, arcevnebis tema agretve. Voi la zi actualuri e sari sa. Arcevnevi, ase tu ise, șilo, echo, ici, rogosar. Arcevnevi, nero, čemci, romueca, neba, ho. Zangarga, ci ti ce, nasa, kien, mahal, hva. Netko, sa, ksie, zli, zau, diodi, ha, helit, mat, ale, ten, ha, ni, se, ha, nas, mara, mai, da, diodi, da. Sfatașoris, mai interesant, bice, di, sadarian. Morgoși, da, ici, ni, sadarian. Martin, eco, da, ești, vera, ha. Telecompania, alt infom, șețuita, mauț, rebloba. Picrobrom este sakit hi mogvardeba, da, ipovian, zaleb, sakutar tavširom, hela hlada i tako. Da, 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 Taro va arge bulos. Rato ce am odiat. Am agardai ralen, ai
Samagiorot prezident chefnen da amboben rom oficialuri shekhveda. Ko prezidenti arasho ra nai azromeba ak ra LGBT-ebio ra am bavshebs tvis ratourechaven es patara bavshebi magen magat imetsevat chen patara bavshebi azi araria saetot mshierebi dadian teli dre ai rodelides kitkhon erti rames tu chamoakalibeben azros tu chamoakalibeben isvis motia isvis midian saetot magat monavali kho am bășes momavali hoanda. Cer rad gaviare, tan de nisrebi. Es ertid ghiar minachia cargi. Cargi, co am de ni omedi, am de ni acție, am de ni. Ari co cargi, rad hoanda. Logistic, rad. Chiar chiar au nepară covda. Tan emoțiurat. Calia davi galet. Vercet id ghe vercet ghe ghe nachet normaluri. Agar mici, ravi. Cuen mata obam gansa cu trebit pe uriga moiara de. Cuen mata obam ats me odzdat hot mezli suar agret pe mezi suar nachet normalu. Ცხოვრება ამ აქციების და ყოველწლის დაძაბულობების გარეშე არ ხდება სამწუხაროდ. Შვიდი ცხოვრება გვინდა. Სომელი ადამიანი ვარ დღედაღელა დავდივარ რომ ლუკმაყური შემოვიწამო სახლში. თელქან აქვს უნდა დავალაგოდა. არა და აქტიური ვარ და მართლა გულანთმული ადამიანი ვარ. შვილები მყავს, შვილიშვილები მყავს და ძალიან დავიღალე მინდა სიწყვარემ შიდობა იყოს და ce zâng cărga tuiți tuiți la simțăcure. Tia, rătma. Zâng cărga tuiți la meti zâla arar. Madloba. Oni arar, cum își trăgă. Rătma unda. Didi madloba, tu în calbatonu zarestuies. Madloba rom dacu îi cauștirdit. Şegac să ne ptrăm. Euro cauștirist, euro cu echnebis. Țarmul mătgenle bip politic o să biarie în ciamosuli. Sacartueloși, iseni dresu cu șefnul prezident, opoziții Europs, iseni ambobei nagretuerom. Șesadzloa. Da, este activurat ganihile pe acest tema. Ce cerdes, viza liberalizației, sa cartuelul stui, s-a uvizo, imosulis, ce schudva sa cnișne, s-a ratkma unda, racima cnișne, s-a ratkma, vizia, arie, sa avia compania, racuta e și operi reps gava, am cuvânt, nidan, ideu beuri, avia compania gava. Da, nu ar trebui să se harbele, i kneba e ședegira, sad smi vihept, tu ki viza liberalizația și cerdeba. Dacă mergem la armament, on a zalien, schuata și orisrom, este europarlamentar, evi, gama uidne, da, tu ești dresrom, ce nu acția zemi, udivarto, sa gama șuica aceo. Tavient cu echana și gama ton acție, bida, tavient cu echana și mouțhon, tavient taurobeb, smitingebi. Sa cartueloși, uțho halhma, uțho pironebebma, uțho politicosebma, schuacu echnebis. Acție bi arunda moguit schon chuen. Chuen sac mepse, chuen sac itrepse, chuen tuiton gada uțhui daut. Da, tot aici cu uiti, unde sunt umrebi arien, da, sunt umar, ma unda gagai gosta, moi ikce, si se rogor ce pe reba sunt umars. Saria eterș. Kaitisha, huti huti, șuidi, otmoc darva, ormoc dat hutmeti, otmoc darva, tkveni azrit, rogor unda dat zlios, kwe hanem politicuri crizis, e saris interactivis, tavar șekit hua interactiv și sau brobt. Arsebul politicul vitarebaze rodesat, arțhdeba cu ecanași acțiebi, arțepti opozițiuri partia Arahiareps, arceune bișe de gepsta helahal, arceune psithovs, am ponze rașia gamusaval, tkueni azrit, halhis azrit, saria, gismet. Moges halmebit, ca marciuba? Cargi. Cargi marciut, tie. Ilia, ce modin paso? Televizor s-a gamurtet, zalian, tot, polom de gatișet, ma dați eu argmar. Madlovat, Queen. Tia, da. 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 Rado cum ar să se sucăleba, America a fost pe ce vreau și... Ce? Hogac sunt, dar se bată la icnebă. Ce catmi scripio, catme vida hoține. Mere hori scripio, hori vida hoține. Mere ira și gata, tweet prin ave, ce e scurebi mi halda. Scurebi, tweet prin ave. Mere tu că ti dar ce mă condac. Se cuite li cartofili. Mere tu că ti dau ce mă conda. Ubargisi, o să conili, ce ni mi conda timat. Rada, amas, amas, aes, vincari, sakaveși. Uke meram de net, am uite, ho, ure, ce amas, ho, hi, radreșia, ho, hi, dai hala, agri tieta, agri tieta, agri tieta,
Mere, răsic ce de bătrâneț, ruata firoșa moaide, dar ce las barigem? Ce vino da barigos, ce lase? Ce mi, îți cui ani, îți cui gătani li xalchin cal, sacatrăloși, xolaș xeroși, uți cui ani si xalchin. Cuda, răgupul da vino da vinciot. Ești încă cală bida gătes, bevașe xalchin, bevașe rulemat, cartat gătni des xolaperi. Da, mere dagrove spune. India, sincronia rari India, parlamentii de se fatali și mi, băi cu ana parlamentii. Aman, șapte sa ca și rizlo, ger, da, ce sa mobiluri telefonic, mere turcet, tam ertat, mere gati da milioane și da, echa, vertalioti, haus, vertalioti, da, prânz, sa nu sa prânz. Sincronia, hovici, vini o India. Vici, vici. Hovici, tara. Khoda rato rato martashe chemi kartvelebi da bechaves radgeshia pensia kho javali dviri qolaperi dviri da esheni darbia kochashi es gaqidulebi rogor dadian shasvar garet da auks laparakobe chem mamat kroqanaze ai guli mqebashe me khanda guli varda ase chkhoveba sheindleba ase gada gada glaresa akhalgazoba მე იქით შურით აი თეთრი შურით შურს აზერბაიჯანის ნახე როგორ წინდა წინდა წინ მიდის აზერბაიჯანის რესპუბლიკა და ჩვენ რა მოვლინდა ესენი მაგრამ აზერბაიჯანში ქალბატონო იძახიან რომ აბა ეხა და ეხა კიდე არჩევნები უნდა წარმოგიდგენი და ამაც უნდა მოსვლა ამას როგორ ვიცეთ კაცო ჩვენი ხალხი რამდენი ხავს ჯერ თქვენ პარტიაში რამე უშველო ჩილო ახალგაზრდა დიდი მადლობა ახალგაზრდა ჩვენ გადაგილი ბიჭი ხარ ეროვნული პატრიოტი კარგი დედმამიშვილი ყველანაირად კარგი ახალგაზრდა ხარ და აი თქვენ ახალგაზრდა უნდა იბრძოლოთ რომ აი შეცვალოს ყველაფერი დიდი მადლობა თქვენ ქალბატონო ზარისთვის მიიღეთ ჩემგან დიდი პატივისცემა 5-5-78-95-98 ერთი რამ მინდოდა მეთქვა მხოლოდ აზერბაიჯანის თემაზე რომ ეს საუკეთესო მაგალითად არ გამოგვადგება ჩვენ სამწუხაროდ ქართულ მედიაში ვერ გებულობთ რა მდგომარეობა აქვს ადამიანის უფლებების კუთხით ყველა ოპონენტი დაჭერილი და ციხეშია ყველა ჟურნალისტი ვინც არ მოეწონათ ციხეშია არ არის იქ თავისუფლება და ჩვენ ქართველი ხალხი თავისუფლების მოყვარული ერი ვართ. ჩვენ ცოტა სხვანაირი აზროვნება გვაქვს. ვერ ვეგუებით ასეთ ცხოვრებას, როგორც არის დიქტატურის მსგავსი მდგომარეობა თორემ. ეკონომიკური ვითარება შედარებით უკეთესია. ქვეყანა მრავლდება, პენსიები და ხელფასები შედარებით მაღალია აზერბაიჯანში. თუმცა ნავთობიც აქვთ მათ და ამანაც შეუწყო გარკვეულწილად ხელი. Ამიტომ მე არ მიმაჩნია აზერბაიჯანის საუკეთესო მაგალითად. თუმცა დიდი პატივისცემა მინდა გამომხატო ჩვენი მეზობელი ქვეყნის მიმართ. Და დარწმუნებული ვარ მე ერთ მშვენიერ დღეს ის პატარა ხინჯი, პატარა კი არა დიდი ხინჯი, რომელიც გულში გვაქვს, რაც დავით გარეთს უკავშირდება ეს თემა, გადაწყდება სამართლიანად. ძალიან სამართლიანად. აზერბაიჯანი მუსულმანური ქვეყანაა და ჩვენს ეკლესიებს ნუ მიისაკუთრებს ეს არ იქნება სწორი. დავით გარეთძეს საუბრობ ისე. 5-5-7-88-95-98. გისმენთ? კაცო, მომიშე. ჩვენ გვიჟებარეთ. კაცო. ხელახლა დარეკეთ, ძალიან გთხოვთ, თითქმის ვერ გებულობ რისით მაგნებავთ. შეეცადეთ სხვა ტელეფონის აპარატიდან დარეკოთ. თქვენი აზრით, როგორ უნდა დაძლიოს ქვეყანამ პოლიტიკური კრიზისი, რომელიც სახეზეა? ეს გახლავთ ობიექტივის პირდაპირ ეთერში ინტერაქტივის მთავარი შეკითხვა. ჩვენ მოუწყებლობთ მთელ საქართველოში, რადიოსიხშირეზე აგრეთვე დედაქალაქში და თანამგზავრით მსოფლიოში ტელესიხშირეებზე. გამარჯობა, გისმენთ?
დაიწყეთ საუბარი, თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობა, ილია. გამარჯობა. გამოსავალი არის მოთმინებაში მოკლედ, ვინც მოითმინა, მოიგო ნაცვამია. Iti ilia, amestina, irma sandareca, etma, cuianma, adamianma, mama tatsba, da, asisi ragațatua, rodeșat procente bi unda daeterat, zime, gada italis, gada adgile, subralu, da, patriot talians, ma aigo, o ara orida ormoța ochi, procente, are med ochta orida, 4000% აი ასეთი რამე თქვა ეს არის რეალობასთან ახლოს იმიტომ რომ ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს პატრიოტთა ალიანსში როგორც პარტიაში და ასევე დიდი რაოდენობით მხარდამჭერი ყავს აპირებს სწორედ ამიტომ ბიჭებს ძალიან გაუწყდათ გული ეს იყო დიდი ელდა, დიდი საოცრება. დიახ, ქალბატონო, საქმე იმაშია, რომ ჩვენ ვითვლიდით რამდენი ხმა მივიღეთ და რაც დაფიქსირდა, ეს სრული სიცრუე და ტყუილია. Და ამიტომ იყო ეს უზარმაზარე უსამართლობა. ძალიან დიდი შეუთავსებლობა სინამდვილესთან. მართლა 20%-ზე მეტია იყო პატრიოტთა ალიანსი. Itili, amat si mitov ambob, rome beu svičnov, dalian beu ni ambob, da, jake te stideva, crop kari da ukideš patriotalian. A seve če mi da crobebi ambobe, škada škva upnepši. Dalian beu ma da ukidem kari. Tijak, dalian beu rim kardam čeri mi vidi. Itero, nakvamia, unda moitvinot, vinc moitvina, moigoda, santel sakmeveli, gzasa da kargams. Dir. Didi madloba tkven, runda gvireket, madloba. Ყველა ოპოზიციური პარტია ამბობს, რომ არჩევნები ტოტალურად გაყალბდა და ლეგიტიმაციას არ უცხადებენ ამ არჩევნებს. Აგრეთვე პრეზიდენტიც იგივე აზრზეა და არალეგიტიმურად აცხადებს არჩევნებს. საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან აღიარება მილოცვა არაფერი მსგავსი არ ისმის ქართული ოცნების მიმართ. Ასეთია მოცემულობა. უკაცრავად გაციებული ვარ. Zaria eterši, gisment. Mogesalmebit, čo môžete tu hovoriť ráno. Mogesalmebit. Aj dresom roci zvedie chácali chácitia. Ale kde animačný odnoh, ak chácelia da, ak machmach zvedia chácitia. Kvenim si tchonne kvalo, a chácali dvejí kandy chácitia mal. Kandy chácitia, kvenim si mogesalmebit, kandy chácitia. Kandy chácitia, kandy chácitia, kandy chácitia, kandy chácitia, kandy chácitia, kandy chácitia, Universitetetii dati nu e jate ce zi, ai este ilerin cazii halte ce se mozit. Dar roții zvede, impria, ara la acte, te reagent ai halte. Ani s-o minda. Tiech. Madlova tkuen sa aristuiz, gasa gebia tkuen sa tkmeli. Čuen pirda pireterši mauc leblob, tes interaktivia. Ასეთი შეკითხვა გვაქვს დღეს. თქვენი აზრით, როგორ უნდა დაძლიოს ქვეყანამ პოლიტიკური კრიზისი? Გამარჯობა, გისმენთ ყურადღებით. Გამარჯობა. Მოგესალმებით. Პატრიოტთა ალიანსი ხარში უნდა დაუდგეს ოცნებას. პატრიოტთა ალიანსზე არ გვაქვს თემა, საქმე ამაშია. კრიზისზე ვსაუბრობთ. ა, თუ გამოსავლად ამას ხედავთ, კარგით, განაგრძეთ მაშინ. Patriotთა ალიანსი გვერდში დაუდგეს ქართულ ოცნებას. Როგორ წარმოგიდგენიათ ეს? Ზარია ეთერში, გისმენთ? Იცა, თქვენ რომ ამბობთ კიდე რომ ოპოზიცია, მესენი ოპოზიცია კი არა, ესენი არიან ქვეყნის დამტრები, მტრები. Და ესე მაგისაა დასასჯელი ოცნება, რომ ესენი ოპოზიცია ხართ, თქვენ მტრებად. Ну требас мара. Ну ту საქართველოსი უფრო ძლიერი, უფრო ჭკვიანი, უფრო ძლიერი სულით მხნეობით სიყვარულით საქართველოზე რომ ესენი ყველა ჩაინარცხოს, არ ვიცი ჩასანარცხები არიან და
ეს პატრიოტთა ეს გაერთიანება არ შევიდეს პარლამენტში და გირჩი და გვარამია დანახვა არ შეგვიძლია. გვარამია კაცი ეს საერთოდ პუდელს უზახდა რეზო ამაშუკელი მაი. მაი არა კაცი. მაგან უნდა გაიმარჯოს და ჩვენ ამას დავით აღმოთ რომ ეს ოპოზიცია და ეს პარლამენტი და ეს არის საქართველო და რა ბედნიერები ვარ. Teli, ეს 22 საუკუნის განმავლობაში ყველაზე ჭკვიანური გადაწყვეტილება მიუღია და ამტკიცებულია ერეკლე მეორეს. აი შერეკილების ჯიში ყოფილა და სხვაზე გოლზე მოიყვანა, საზღვრები გააკეთა. ყვაოდა საქართველოს ნიჭიერი ხალხი იყო წინაპლანზე და საქართველო ყვაოდა და მთელი მსოფლიო შენატროდა და აქებდა და ასე არ იყო თუ რამეში ტყუილს ვამბობ თუ დაიბადა სტალინის ნაირი ერეკლე მეორეს ნაირი დავით აღმაშენებლის თამარ მეფის ნაირი თუ არა და ეს არის შერეკილების ქვეყანა დღეს საქართველო. დიახ, დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის ქალბატონო. 557-88-95-88. როგორ ხედავთ, რაში ხედავთ გამოსავალს და კრიზისის დაძლევა როგორ უნდა მოხდეს? ამ თემებზე საუბრობთ დღევანდელ ინტერაქტივში. ხაზი ახლა თავისუფალია. დიდი ინტერესი თვლით მორიგ მაყურებელს თუ რადიო მსმენელს. გამარჯობა, დაიწყეთ საუბარი. გამარჯობა, ძილია, უშვენე ხა თქვენ გადაცემას და ცოტა არითმეტიკასთან მე ისა ვარ, რა ქვია. ვერა ვარ წაგეგად და ცხან ეთანხმებოდით ხალბატონს 20%-იო პატრიოტთა ალიანსში. დიახ, არა, მე 20%-ზე არ ვეთანხმებოდი, რომ უსამართლობა მოხდა ამ კონტექსტში უფრო. ხო და მაინც და გავავთავლე. დიახ, დიახ. 25% იძახის ნაციონალები. გახარეთ და ის კარგი დაუტოვოთ ის თავის ორივეს ერთად 15. ეს შეიძლება გამოვიდა 70%. თვითონმა პარტიებმა 10%, 80% გამოვიდა უკვე. ოცნებას არ აუღია საერთოდ მაშინ და ვაფშე გავაუხმოთ ოცნება ჯობია. დიდი მადლობა თქვენს არესთვის. არა, ოცნებამ ნამდვილად გაიმარჯვა ახლა. ამაში ეჭვის შეტანა არ იქნება, სწორი. ოცნებამ გაიმარჯვა, მაგრამ 94% არაუღია. ეს რიცხვია გაბერილი და გაბუქებული. საით გადაწერეს და გადმოწერეს პატრიოტთა ერთობის ხმები, ეს კიდევ კაცმა არ იცის, იმიტომ რომ დამკვირვებლები და საარჩევნო კომისიის წევრები არ ყავდა ამ გაერთიანებას და იქ რა მოილაპარაკეს და რა მანიპულაციები ჩაატარეს, ჩვენთვის უცნობია. კი, გარკვეულ უბნებზე იყვნენ დამკვირვებლები, მაგრამ მათ ძალაუფლება არ ჰქონდათ და ხმების დათვლის პროცესში ვერ მონაწილეობდნენ, გარედან აკვირდებოდნენ შენობის გარედან მხოლოდ ვითარებას. ზარია, გამარჯობა. გამარჯობა. გამოსავალს ხედავ, აი, თქვენ ხარი პატრიოტები ხარი. შევიკრიბოთ მიტინგებზე, რა ვიცი, ყოველ გადახილზე, ისე გაკეთებ გადახილზე, რამდენი ხალხი გამოდიოდით? ნამა, დიახ. ხო, ყველა ნახა ეს ენოფობლიო, საქართველო ხო იცით, არა? ხო და ჩვენ ხალხი რაცივა დამნაშავეები. აი, სადარიან იძიტეთ ეხლა, შეკრიბონ და გამოვიდეთ და დავანახოთ სოფლიო, დავანახოთ წელა ჩვენ მოწინააღმდეგეს, რომ ჩვენ უკან არ დაგვიხევია ჩვენ ველოდები. და სალამ, აი, ლოგინის ერთის მიმართ. ხალხი ჩვენ პატრიოტული მხარეს წარმოადგენთ, ჩვენ დამნაშავეები არა ვართ. ჩვენ ხედავთავარი არა ვყავთ. ველოდები და სალამი ამის ბილანის გული გამისმენ. და მე ერთის კიდე მინდა რო თქვა, აი, როცა ტილები ერთმანეთის გასანადგურებენ მახვილებს რომ ეცავენ. ამას ჩობელი რო უყურებ, мама უყურებ. და ის ხაზარი და აი ისი ძალიან საგუბებული, ძალიან არ დახოცავენ ერთმანეთს, სხვა ხომ გამოიგო, არ მომიდა დედო ძალი შემოკლეს დრო. მეტი რა უნდა მოხდეს ძილებით ქართველები? და არი კიდევ ერთი საშიშო არის დაყოვნება თქვენ. და მალე ერთობითაც ვერაფერს ვერ დავაკეთებ. ერთობას მე გააკეთებ, საფეს თუ როცა დავილებით და ერთი მუჭა გავხდეთ და ცოტანი ვარ. აი ამაშია გამოცდავალი. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. პატრიოტთა ერთობის ლიდერები ახლა ყურადღებით აკვირდებიან ვითარებას და სიფრთხილით ეკიდებიან ვითარებას. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ახლა შეკრებამ, დიდმა აქციამ შეიძლება პირიქით რაღაც სხვა კონტური გამოკვეთოს და ვიღაცა მიფიქროს, რომ ახლა ჩვენ ვუერთდებით იმ ოთხი პარტიის რაღაც პროტესტს, თუმცა
ის 4 პარტია ცალკე თემა ჩვენს მიმართ არის მთავარი უსამართლობა მომხდარი ამარჩევნებზე და ეს არ შეიძლება ვაპატიოთ გეთანხმებით ამაში. ზარია ეთერში, გისმენთ? გისმენთ ბატონო, დიახ დაიწყეთ თქო. Ce mă nebunește? Pasebi, გადასახადები, საბანკო პროცენტები, ხელფასები, პენსიები, აცდენილია ერთმანეთს, სრულებით არაადეკვატური და უსამართლოა ეს ყველაფერი. Და აქ თურმე მოსახლეობის 54% ქართული ოცნების პოლიტიკით არის აღფრთოვანებული და აღტაცებული. 12 წლის შემდეგ, რაც ისინი ხელისუფლებაში არიან და სწორედ ამ თემებზე უნდა უსვამდეს ყველა ჟურნალისტი. Agretve, șekitvas, როგორ აპირებთ გამოასწოროთ ეს უსამართლო სოციალური გარემო, მიგრაციამ რო წაიღო, დაცალა ქვეყანა, დემოგრაფიული კუთხით რომ საგანგაშო ვითარება გვაქვს, რას აპირებენ დემოგრაფიული პოლიტიკის შემუშავებას, ბოლოს და ბოლოს არ გეგმავენ. ზარია ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. Კარგად მესმის, დაიწყეთ გთხოვთ. Უბრალოდ იცით რა მაინტერესებს. Ეხა ძალიან ბევრი გამომსვლელი იყო და თქვენამდე დიდი პატივი შენ მაინტერესებს ერთი აზრი. Რა თქვია იმას თუ დაუჭერთ ხარ და ჩვენც დავალთ ეხა მიტინგებზე იმ დანარჩენ 4 პარტიასთან ერთად და იცით რა ხდება? Ამ ქვეყანას აჯანჯღარებენ დღეთაღამ. Წლები აჯანჯღარებენ. Vin. Vin, ta janjghar. Isit shvenirat isis qvela. Ar sheizleba es sabotaji, ar sheizleba. Tu ar ikneba sitqnare, ar ikneba dalagebuli, ar ikneba qveqana. Ai am janjgharshi. Dnelia qveqnis shenebuba. Da, pasukhis mgebeli khelisufleba rom ar khdebodes es da samartliani politika unda tsarmartos. Ხოდა ხელისუფლება რო არის პასუხისმგებლობა, ხელისუფლებას უნდა აცალო. Აცალო უნდა. ახალი მოსულები ხომ არ არიან ბატონო, 12 წელი გავიდა, რაღაცალო. 12 წელიწადში რო აჯანჯღარებენ იმას ვიძახირო. Კაგეთ ამდენი გზები, ამდენი ხიდები, ამდენი სკოლები, ამდენი სამაგიეროდ არასრულფასოვანი კვებით ბავშვები გვიკვდება და ევროპაში პირველ ადგილზე ვართ. არასრულფასოვანი. კი, გაეროს ბავშვთა ფონდის მონაცემებია. ახლა თქვენ თუ გინდათ რომ აი გამაიწეს, მე არა ვარ არც ოცნების მომხრე და არც იმის მომხრე. Არც პატრიოტების მომხრე, პატრიოტალიის მომხრე. პირდაპირ გეუბნებით, მე ვარ ჩაულებრივი ერთი თბილისელი კაცი 60 წლის. დიახ. კიდე გეუბნებით. Რაც უფრო ქვეყანას აჯანჯღარებ, მით უფრო არაფერი არ გაკეთდება და კიდე ამათმა შეძლეს და ისე ვიძახე, აი რაღაცები გააკეთეს, დადებითი გააკეთეს, კულტურა წამოიწია, სპორტი განვითარდა, სტადიონები გაკეთდა. Გზები გაკეთდა. აი ბატონო, ვერ ხედავთ იმას რომ ფასები, გადასახადები, საბანკო პროცენტები, საშინელება, ხელფასები, პენსიები დაბალია. ბოდი შეიძლება ერთ რამეს გეტყვით რა. ისა რუსებს რომ გამოთქვა რა, მოსკოვი უცვად არაშენებულაო. 12 წელი დიდი დრო. ქვეყანას გასაგები არ არის დიდი დრო, ხალხო ისტორიას გადახედეთ რა. ჩვენი წინაპრები საუკუნეების მანძილზე აშენებდნენ საქართველოს. Სულ დაყოფილი იყო, სულ ომები იყო, სულ უბედურება იყო. ეგრო არ ყოფილიყო ქვეყანა დღესაც არ გვექნებოდა. გესმით, ამაზეა ლაპარაკი, თორე ჩვენ ყველაფერი ერთად გვინდა, უცბად გვინდა. ქართველები ცოტა ეს გარდა ტოლერანტობისა, სუსტრაფი ხალხი ვართ. იცით რა არის, ცოტა ისტორიული მაგალითებით უნდა ვიცხოვროთ. Მე მაგალითად სამი შვილიშვილი ვხავ, სერან ქალბატონი გამოვიდა.
Ara, ce ulebrevi, musam să curevar, ușa ara perise, tira, ata șuidas la rima, hertas. Ise de ulebi, ar, e suțuni, e ceamă, dot, mila, dot, gada, dot, e tau hoțot, este, una mă urce, tama, de tvai, si huarul, e tuna, gava, că tot, heli și uți pe tunda, e tvane, sau Ravcis, raubedu revari, mere camodio, teclește și eu, tantez da vate, hmerci și doua, scol, și indagare, tantez da plioși. Da, e tvareț, ce am dat, e cuvă, ca ho. Arșeid leba, e sa. Arșeid leba, ce nu da, chidevați minute, o ta, tu, ca sa brazebelia, unda ca ho. Ertirame gamba, se da, chide, e hva, auzi leba, tu la vitra, tu max, magi sa șoale. Moklet tu შეიძლება. Gasot Pavlika Marozovi Israiko, Rusetchi, debama tu ragatsa da bezga da daukhrites. Dges kanoni ar aris sakartveloshi, ro is tu echkhube shvilishu sarva darekavs, iza moule gagichere. Tikh. Ki ki, aris, aris. Kho, ekhav ise imoshen. Ai ar sheileba eseti ragatsebi, tu ar astavle momaltaobas, tu ar mietsi magaliti. Tu uprosi da uprosi anicis. Tu zilova ara, radguinda aniseti taoba anica. Cuen tkau zalea beuri chkuiani akhalgazda. Tiek, getanxmebit, beuri chkuiani akhalgazda tkaus. Didi madloba batono, tkuen ubrod gadatsemis dro itsureba, albat kidev ert zars tu miwiqebt. Sva shemtkhovashi ubrod ver chavetevit am kronometrashi, gvinda rom Moastron, kideu ჩვენმა მაყურებლებმა დარეკვა, ალბათ ერთთან მაქსიმუმ ორ ზარს მივიღებთ ამ ეთერში, იმიტომ რომ როგორც გითხარით, იწურება ჩვენი დრო. თქვენი აზრით, როგორ უნდა დაძლიოს ქვეყანამ პოლიტიკური კრიზისი, რაც სახეზეა? ამ თემაზე შეგიძლიათ თქვენი აზრი გამოთქვათ ობიექტივის პირდაპირ ეთერში, ნომერი ასეთია 557-98-95-88. შეგახსენებთ იმასაც, რომ Eurocavșirii este Euric Hernebis, politicos ebi arien ceamosul, delegații Sahit, isini prezidenți, da opoziția șef, nu i-a dat cu esrom, sahamosul, miting ze gavel, ta uțile blado, honuai, ragațul snauri, practica ceamuhalib, dar odesat, uțhoelebi, sakartueloși acție, pscui martave. Arab, cu atât, cakezeba se ceve, arab, tuiton munațile obenucu. Da, vrehtebi, am cuhanași stumrebi arien, da, unda moi xne, ni se rogort stumari, da, acție bi arunda ce autaron, ciuens politicoseps, ciuens taurobas tundat, mi uheda o demisatura, am deni samahlieni pretenzia, guh, ciuens arciunie, tanda ca și rebit, da, am heli suplebis nimart, mai in țara cu tupleba, im te rog, ciuens tuitor unda gadau cu tot, ciuens sakit hebide, ciuens cuhanis pedi. Zari, agisment. Alo, kamarjoba. Kamarjoba, tih. Ne, komunistului partii este urivar, atfa, krasa boza frumeti cilidan. Tih. Ko, ho da? Ehla, ozda merde saupunea, halki, sami tavi, kohoti tavi, duplu karga, skobro, zvidu komuniste bizbro, dami gere, tra. Arari e gre, da, e kvelo, pa, uro, paniko be, su tiri, a su is, pa, uro, ta sine le, pa, ha, pa, vse bi simșilo be, vajne, samu še vadile bi, arari, raz, laba, rogo, arari, da so. Ძალიან წუხარო მან ყველა ფერს ვერ ხედავთ. ხუთი მანქანა იყოს ხუთმა დღესდან კორპუსი ხუთი მანქანა ეხლა შენ მარკო შემეძოში 78 მანქანა საერთოდ თუ არავინ არ მუშაობს. და კიდევ გეტყვით რესტორნები სავსეა ბატონო რესტორნები თბილისში. ხო, ნუ მანქანა თუ ყავს ადამიანს საბანკო პროცენტით ნაყიდი და თბილისში რესტორნები სავსეა, ესე იგი სიღარიბე არ ყოფილა, ხო? Წუხვარ მე ბევრჯერ მისაუბრია, ბევრჯერ ამიხსნია ამ ეთერში, ბევრჯერ ფაქტებით და მტკიცებულებებით მილაპარაკია და ქუჩაში გადით ბოლოს და ბოლოს რა დგინდა ჩემი მტკიცებულებები. როგორ ცხოვრობს პენსიონერი გადახედეთ, რა ფასებია მაღაზიაში, აფთიაქში გადახედეთ. Ну არ ვიცი, გული მწყდება რომ ამის დანახვა უბრალოდ არ ქსურთ. Ზარია ეთერში კიდევ ერთი და ეს ბოლო ზარი იქნება. Მოკლედ თქვით, დრო ამოგვეწურა. Გისმენთ? Კარგი, თუ ემშვიდობებით, არის ავტორს, მე ილია ჩაჩიბაია ვარ. Ნახვამდის, ბედნიერად.